მიიღეთ მძიმე გადაწყვეტილება. ორგანიზაცია სენი უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელთა რეესტრში დარეგისტრირდა. SBMG-ამ ამ და სხვა სიახლეებზე რამდენიმე წუთში. ივლისი მშენებლობა ისევ გაძვირდა. საქსატის მონაცემებით მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 0.9%-ით გაიზარდა, ხოლო წლიურ ჭრილში 0.78%-ია. წლის პირველ ნახევარში 19-მა სადაზღვაო კომპანიამ ჯამში 415 მილიონი ლარის მოცულობის ზარალი აანაზღაურა, რაც წლიურად 57%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. საკონტეინერო გადაზიდვები იაფდება. ბოლო ერთ კვირაში საკონტეინერო გადაზიდვების ინდექსი 8%-ით შემცირდა. 40 ფუტიანი კონტეინერის გადაზიდვის საშუალო ფასი $4,775-ია. რეგულაციის ერთი წელი ავტომობილის ხილულ გამონაბოლქვზე 4 ქალაქში 7,193 პირი დაჯარიმდა, ყველაზე მეტი 3,453 დარღვევა თბილისში დაფიქსირდა. საქართველოდან მოლუსკების ექსპორტი 154.5%-ით გაიზარდა. 7 თვეში საქართველოს მუცხოეთში 172 ტონა მოლუსკები გაყიდა, მთავარი საექსპორტო ბაზარი საფრანგეთია. SBMG-ამ რეგიონის წამყვანი ბიზნეს მედია მენუსა შუბაშვილი ვარ და ეკონომიკისა და ბიზნესის სიახლეების შესახებ გიყვებით. TBC კაპიტალმა მიმდინარე წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 9%-ამდე გაზარდა. ამის შესახებ ორგანიზაციის ყოველკვირეულ განახლებაშია ნათქვამი. აქამდე საინვესტიციო ბანკი ვარაუდობდა, რომ წელს საქართველოს ეკონომიკა 7.4%-ით გაიზრდებოდა. როგორც მიმოხილვაშია ნათქვამი, TBC-ს არხებით განხორციელებული ტრანზაქციების ანალიტიკა აგვისტოში სავალუტო შემოდინებების და ზოგადად ეკონომიკური აქტივობის მაღალ დონეზე მიუთითებს. შესაბამისად, ორგანიზაცია ვარაუდობს, რომ წელს საქართველოს რეალური ეკონომიკური ზრდა დაახლოებით 9%-ით განისაზღვრება. TBC კაპიტალი აღნიშნავს, რომ ძლიერი სავალუტო შემოდინებები ასევე იწვევს ეგრეწოდებული ბუფერების დაგროვებას და წინასწარი მონაცემებით სახეზია სების მიერ სავალუტო რეზერვების დამატებით შევსებაც. არასამთავრობო ორგანიზაცია სენმა ეგრეთ წოდებული რუსული კანონის რეესტრში დარეგისტრირების გადაწყვეტილება მიიღო. მივიღეთ მძიმე, მაგრამ საჭირო გადაწყვეტილება. ამის შესახებ ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი. სენი აღნიშნავს, რომ ორგანიზაცია ეწინააღმდეგება ქვეყანაში უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღებას და მიიჩნევს, რომ აღნიშნული კანონი საფრთხის ქვეშ აყენებს საქართველოს კონსტიტუციით გათვალისწინებულ პრინციპებს, თუმცა ორგანიზაცია ასევე აღნიშნავს, რომ ქვეყანაში არსებული კრიზისული პერიოდიდან გამომდინარე ამ ეტაპზე პრიორიტეტი სამოქალაქო სექტორის შენარჩუნება. სწორედ ამიტომ სენი უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციათა რეესტრში რეგისტრირების გადაწყვეტილება მიიღო. ქვეყანაში არსებული კრიზისული პერიოდიდან გამომდინარე პრიორიტეტი სამოქალაქო სექტორის შენარჩუნებაა, რაც თავის მხრივ გვაკისრებს პასუხისმგებლობას. გავაკეთოთ ყველაფერი, რაც ორგანიზაციას და ზოგადად სექტორს დაეხმარება საქმიანობის გაგრძელებაში და საზოგადოებისთვის იმ სიკეთეების მოტანაში, რასაც უკვე 25 წელზე მეტია. კანონის სრული დაცვითა და ქართული საზოგადოებისადმი მაღალი პასუხისმგებლობით ვაკეთებთ. სწორედ ამიტომ სენმა მიიღო მძიმე, მაგრამ ამ ეტაპისთვის საჭირო გადაწყვეტილება. შეასრულოს კანონით დაკისრებული რეგისტრაციის მოთხოვნა და გააგრძელოს ადვოკატირება და ბრძოლა უფრო დემოკრატიული და თავისუფალი მომავლის შექმნისთვის საქართველოში. უჯერა ქართული საზოგადოების და გვწამს, რომ გაერთიანებული ძალებით ქვეყანა მალე დაბრუნდება პროევროპულ ორბიტაზე და გააგრძელებს სვლას ევროინტეგრაციის გზაზე. ეროვნული ბანკის შენობა ეკონომიკის სამინისტროს ნაცვლად სების ახალი მისამართი გულიოს ნომერი 3 იქნება. ცენტრალურმა ბანკმა მთავრობისგან 28.600.000 ლარად 13.421 კვადრატული მიწა და მასზე განთავსებული შენობა იყიდა. საუბარია ჯერ კიდევ 2016 წელს ბიზნეს სახლისთვის გამოყოფილ ტერიტორიაზე, რომლის დანიშნულება მთავრობის შემადგენლობის ცვლილებასთან ერთად იცვლებოდა. რა დახარჯეს განუხორციელებელ იდეებში და რას აპირებს ოფისის გარეშე დარჩენილი ეკონომიკის სამინისტრო? ანუკა ჯოხაძე გვიერთდება თემის დეტალებით. პირდაპირ ეთერში, ანუკა, მოგესალმები. როგორი იყო ბიზნეს სახლის განუხორციელებელი იდეის 10-წლიანი საგა? თუმცა 2016 წელს გერი კვირიკაშვილმა იმ ტერიტორიაზე, სადაც ამჯერად ეროვნული ბანკის სათავო ოფისი უნდა აშენდეს, ბიზნეს სახლის პროექტის განხორციელება დაანონსა. შენობის კონსტრუქციაში, რომელიც ადგილზე დღესდღეს 10 მილიონი ლარი დაიხარჯა. პროექტის დასრულება ორჯერ გამოცხადებული ტენდერის მიუხედავად საბოლოოდ მაინც ვერ მოხერხდა. 2019 წელს კი უკვე კვირიკაშვილის იდეა ახალმა მთავრობამ დაიწუნა და 10 მილიონად აშენებულ შენობას ფუნქციაც დაეკარგა.
Anu kam rekordsa guaxsaws iqo idea rom biznes saxlis konseptsia vraval funktsiuri tsentris mshenoblobit shetsruliqo, tumtsa arts es ambavi misula bolomde, rogorc vitsit. Diaq soret asia es idea chventa sapartnero fondis direktorma David Chaganelidzem randomime tslis tsin gaajghara, romelsats territoria da shenoba bzanebis sapudzolze 2021 tsels gadaitsa. Tumtsa am ganzxadabidan maleve meoret gapremierebulma Irakli Gharibashvilma territoriis danishnulebis shetsla kidev ertkhol gadaqsveta da amjerat adgilze ofisis garashe darchenili ekonomikis saministro გამოცხადდა სამინისტროს პროექტირებაზე 1,700,000 ლარის ღირებულების ტენდერი, რომელიც ტერიტორიაზე არსებული შენობის დემონტაჟს და ადგილზე ორი ახალი ათასართულიანი შენობის მშენებლობას გულისხმობდა. Anu kam na gamodis rom atit les gamodobashi da akhlobit sumtsire 12 milioni lari davkhajes ideebshi romelits ver kankhortsielda. Diakhnots aset cheguzlia rom tkvat mtavrobam territoriyas sadats 12 milioni lari dakharja 26 avgustos brzanebit erundul banks 28 milioni 600000 larat miqita. Tsentralul bankshi satavo ofisis ashenebas anonseben, tumtsa proektis detalebze, vadebze da aseve damatebit kharjebze jer arsaubroben. Kitkhovit aseve miumartet ofisis gareshe darchenil ekonomikis saministros, sadats am droistvis საჯარო განცხადებებს ოფისის ცვლილებასთან დაკავშირებით არაკეთებენ, თუმცა ამბობენ, რომ ეროვნულ ბანკს ტერიტორია ეკონომიკის სამინისტროს შენობისთვის გაკეთებულ პროექტთან ერთად გადაეცემა, რაშიც 1,700,000 ლარი უკვე გადავიხადეთ. Ეროვნული ბანკის განმარტებით ქონება ესაჭიროებათ ადმინისტრაციული შენობის სათაო ოფისის ასაშენებლად. ეკონომიკის სამინისტრომ განიხილა ეროვნული ბანკის მიერ წარმოდგენილი დასაბუთება. გაითვალისწინა მისი საჭიროება და მიიღო გადაწყვეტილება შენობის პრივატიზებასთან დაკავშირებით. საპრივატიზებო თანხა 28,669,365 ლარს შეადგენს. ქონებასთან ერთად ეროვნულ ბანკს გადაეცემა მანამდე მომზადებული შენობის პროექტიც. Ჯერ უცნობია თუ რა დრო და ფინანსები დასჭირდება ორთაჭალაში ეროვნული ბანკისთვის ახალი შენობის აშენებას და მოწყობას, თუმცა ეკონომიკის სამინისტრო თუ ვერა ეროვნული ბანკი მაინც დაიდებს საბოლოოს ბინას ახალ ოფისში, რომლის აშენების მცდელობაც ბანკის მენეჯმენტს წლების განმავლობაში უშედეგოდ ჰქონდა. ეს არის მცირე მიმოხილვა გულია სამ ნომერში მდებარე უძრავი ქონების, რომელმაც მესაკუთრეც რამდენჯერმე შეიცვალა. Უფრო დეტალურად უშედეგო მცდელობების 10 წლიან ქრონოლოგიას დღეს შემაჯამებელ გამოშვებაში მოგიყვებით. მადლობა ანუკა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო, ჩვენ კი ვაგრძელებთ გამოშვებას. ფინეთის საქართველოს მეტეოროლოგიური და გარემოსდაცვითი დაკვირვების ქსელების შესაბამისი აღჭურვილობის და ლაბორატორიების მოდერნიზებაში დაეხმარება. აღნიშნულ საქართველოს და ფინეთის მეტეოროლოგიური ინსტიტუტს შორის გაფორმებული ხელშეკრულება ითვალისწინებს მემორანდუმი გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის ფინეთში სამუშაო ვიზიტის ფარგლებში გაფორმდა მემორანდუმი ორ ქვეყანას შორის არსებული თანამშრომლობის გაღრმავებას, ამინდის კლიმატის და ჰაერის ხარისხის მოდელირების და პროგნოზირების სისტემების განვითარებას ითვალისწინებს. აღსანიშნავია, რომ 2025 ხუთწელს საქართველოში საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი ამინდის პროგნოზირების და ადრეული შეტყობინებების სისტემა დაინერგება. ქვეყნის მასშტაბით უკვე დამონტაჟებულია 231 ჰიდრომეტეოროლოგიური სადგური. გაფორმდა კონტრაქტი ფინეთის ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ მეტეოროლოგიის ინსტიტუტთან. გარემოს სააგენტომ გააფორმა შესაბამისი მემორანდუმი, რომელიც ითვალისწინებს ქვეყანაში თანამედროვე ამინდის პროგნოზირების და ადრეული გაფრთხილების შეტყობინების სისტემის დანერგვას. ეს ინსტიტუტი არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მსოფლიოში და მათთან თანამშრომლობა, მათი უშუალო ჩართულობა ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ნიშნავს იმას, რომ ძალიან მალე, დაახლოებით წელიწად ნახევარში, ჩვენ გვექნება ქვეყანაში თანამედროვე სისტემა, რომელიც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს ამინდის პროგნოზს. საქართველოს ხელოვნური ინტელექტის თაობაზე ევროსაბჭოს კონვენციას უერთდება. კონვენციას იუსტიციის მინისტრმა რატი ბრეგაძემ მოაწერა ხელი. იუსტიციის სამინისტროს ინფორმაციით, ეს პირველი საერთაშორისო და სავალდებულო დოკუმენტია, რომელიც მიზნად ისახავს ხელოვნური ინტელექტის სისტემების გამოყენებას და ადამიანის უფლებების დაცვას შორის ბალანსის უზრუნველყოფას. რატი ბრეგაძის განცხადებით, იუსტიციის სამინისტროს პრიორიტეტია ერთი მხრივ თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა იუსტიციისა და სერვისების მიწოდების სფეროში, მეორე მხრივ სათანადო სამართლებრივი რეგულაციების შექმნა, რათა ტექნოლოგიებისა და ხელოვნური ინტელექტის გამოყენება სრულ შესაბამისობაში იყოს ადამიანის უფლებების დაცვის სტანდარტებთან. ამ მიზნით უახლოეს მომავალში იუსტიციის სამინისტრო ხელოვნური ინტელექტის სამართლის ცენტრს გახსნის. აღნიშნულ კონვენციას საქართველოსთან ერთად ხელი მოაწერეს ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების, გაერთიანებული სამეფოს, ანდორის, ისლანდიის, ნორვეგიის, ისრაელის, სან-მარინოსა და მოლდოვის წარმომადგენლებმა.
ასეთი იყო ამ დროისთვის საქმის კურსი. ჩვენ ერთმანეთს უკვე 15 საათსა და 20 წუთზე შევხვდებით დროებით.